მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენ გალერეა არტ ბიჩი მიმყოფები, სადაც დღეს საღამოს მაკა ბათიაშვილის პერსონალური გამოფენა გაიხსნება. დღეს ჩვენთან ერთად არის ქალბატონი მაკა. 20-მდე ნამუშევარ იქნება დღეს საღამოს წარმოდგენილი დამთვალიერებლისათვის. მოკლედ ვიტყვი ქალბატონ მაკაზე, მართალია მას ხელოვნებით ვინც არის დაინტერესებული, კარგად იცის რას ქმნის და რაზე მუშაობს, მაგრამ მაყურებელს შევახსენებ, რომ ის სხვადასხვა დროს მუშაობდა ფერწერაზე, გრაფიკაზე, წიგნის ილუსტრაციებიც აქვს შექმნილი. არაერთ მნიშვნელოვან გამოფენაში მიუღია მონაწილეობა და გამოფენილია ძალიან მნიშვნელოვან სხვადასხვა საერთაშორისო საგამოფენო სივრცეებში, როგორც პერსონალური გამოფენები ჰქონია, ასევე ჯგუფურიც. და ორი წლის პაუზის შემდეგ პერსონალური გამოფენა სწორედ აქ აქვს, წინაც აქ ჰქონდა რამდენადაც ვიცი. თქვენ ყოველთვის მუშაობთ და თქვენი ინსპირაცია არის ყოველდღიურობიდან წამოსული. ამჯერადაც ნარცისიზმის მომენტი, ასე ქვია გამოფენას, და როგორ ვითხრათ, როგორია თქვენი თვალით დანახული ნარცისიზმის დადებითი მოვლენა თუ უარყო? მოგესალმებით. ამჯერადაც ეს გამოფენა არის თემატური. ორი წლის წინ იყო აქ ჩემი პერსონალური გამოფენა და ორი წლის განმავლობაში ისევ დავიწყე გარკვეულ თემაზე მუშაობა. ეს იყო რაღაც აღმოჩენა ჩემთვის, ის მომენტი, როდესაც ადამიანი პოზირებს ფოტოსთვის და მე ჩავთვალე, რომ ეს ამ აჩქარებულ ცხოვრებაში და უსაზღვრო ინფორმაციაში, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, ძალიან საინტერესო იყო რაღაცა ესეთი წამების გაშეშება და ყურადღების მიქცევა და ამის გააზრება. და მე ვთვლი, რომ ეს ერთგვარი ნარცისისტური მომენტია, როდესაც ჩვენ კამერის წინ ფოტოსთვის პოზირებთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ამბებს რაღაც მაქსიმალურად კარგად წავდგეთ. მით უმეტეს კიდე დღეს, როდესაც ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ სოციალურ ქსელში გამოთავსოთ ჩვენი გარკვეული გადაღებული ფოტო და ამას ბევრი მნახველი ყავდეს. თქვენ ნამუშევრები ყოველთვის საინტერესოა, იმიტომ რომ არის თითქოს მარტივი, კონცეფციაც მარტივია, ძალიან პოეტრი ფერები, მაგრამ შინაარსობრივად და ემოციურად არის ძალიან დატვირთული. აი, მაგალითად ეს ნამუშევარი. კი, არის ისეთი მომენტი, როდესაც ადამიანი, ისიც ნარცისისტური მომენტია, როდესაც ადამიანი რაღაც გემრიელს სინჯავს, იმიტომ რომ ის განსაკუთრებით კონცენტრირდება თავის გემოზე, აი თავის თავზე. ანუ ის სუთი, როდესაც ადამიანი მაქსიმალურად ახლოს უახლოვდება თავის თავს და არსებობს მარტო თვითონ და არაფერი გარშემო. ეს ხდება რაღაცა მუსიკას რომ უსმენს, ან რაღაც გემრიელს სინჯავს, ან როლთ ისვენებს. უბრალოდ არის მარტო თვითონ და მეტი არაფერი გარშემო. თქვენს ბოლო გამოფენაზე რომ ვთქვათ ორი სიტყვით, რომელიც ცოტა ხნის წინ სტამბულში გამართა, რა იყო წარმოდგენა და რა პროექტი არის? მე ყოველ წელს ჩვენ გვაქვს ბოლო 4 წლის განმავლობაში ისტანბულ არტ ფეარზე, რომელიც საკმაოდ მაღალი დონის ფეარია და ძალიან ბევრი კარგი გალერეირებს მას და წელს მეც გავემგზავრე, მეოთხედ გამოვეფინეთ. მე ქონდა იმის საშუალება, რომ შეხვედროდი ხალხს, ვინც წინა წლებს ჩემი ნამუშევრები შეიძინეს და ძალიან უყვართ ჩემი ფერწერა და საინტერესო იყო ძალიან მათთან შეხვედრა და ამ დასწრება ამ გამოფენას. დიდი მადლობა, დავიმშვიდობთ ჩვენს მაყურებელს და ვეტყვი, რომ ვისაც მოსწონს ადრეული მოდერნისტული სტილი, შეიძლება ამასაც შევადაროთ მისი ნამუშევრები, აუცილებლად უნდა ესტუმროს ამ გალერეას საღამოს და შევახსენებ მაყურებელს, რომ 23 დეკემბრამდე გაგრძელდება. 26 იანვრამდე გაგრძელდება. მთელი თვის განმავლობაში შეუძლია რომ მოვიდნენ და ისიამონენ ამ ნამუშევრებით. მადლობა.